მოკლედ ეთერში თაკო ეთერში გადაცემა წინა საახალწო გადაცემა არის 2015 და დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი გახოთ მომღერალი რომელიც შეუძლებელი არ გიყვარდეს იმიტომ ნუ ჯერ ძალიან კარგად და მაგრად მღერის და ასევე ეს ადამიანი და ეს მომღერალი არის უთფილესი და უსაყვარლესი მე ესე ვიტყოდი სადაც მინახავს ყოველთვის ასია და მე ძალიან მიხარია ის რომ სწორედ ეს არაჩვეულებრივი მომღერალი დაამშვენებს დღეს ჩვენს გადაცემას წინა საახალწო გადაცემას არის 2015 ნეკასების კვერაძე გვესტუმრა ნეკა მოგესალმები როგორ ახარო ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში ასეთი თფილი წარდგენისთვის როგორ გეკადრება მართლა ძალიან მიყვარხარ ძალიან დიდ პატივს გცემ და სადაც ერთად ყოფილვართ ყოველთვის გამოირჩევი სხვებისგან იმით რომ უთფილესი ხარ უსაყვარლესი ხარ და მე ვფიქრობ ჯერ ადამიანი ადამიანობით ფასობს და შემდეგ უკვე აი რაღაც კონკრეტული საქმით სადაც მოღვაწეობს ხომ ასე ალბათ ჩვენს ლამის ახლობები და ვიგები მეც და ძალიან მიხარია ამ ყველაფერში თუ მომიაზრებ მართლა უცფელაც ასე ამონა მოსასმენია მადლობა როგორია წინა საახალწო განწყობა ესე იგი აქვე მსურს აღვნიშნე ის რომ ნეკა დღეს ხელცარიელი ნამდვილად არ მოსულა მოვიდა ორი ახალი სიმღერით მაგრამ ნუ ერთ-ერთზე შევაჩერეთ ხო არჩევანი რომელიც 1-2015 პირველი რიცხვებისთვის გადავდეთ ხო ჩემი დაბადების დღისთვის მაშინ ჩემს დაბადების დღეზე დავაპრემიეროთ ჩემთვის ნუ ორივე თავისთავად სიყვარულზეა ხო ორივე სიმღერა კი ორივე სიმღერა სიყვარულზე და კარგ განწყობაზეა ისეთზე როგორც წინა საახალწლო პერიოდს ალბათ განსაკუთრებულად უხდება რა ვიცი ძალიან ვთქვილობ რომ იმაზე მეტად ამაღლებული იყოს განწყობა ვიდრე შეიძლება რეალურად იყოს ამის შესაძლებლობა კიდევ უფრო მადლევენ ჩემი შვილები დავითი და ნიკოლოზი რომლებიც 5 წლის და 4 წლისანი არიან დღეს დილით ჰქონდათ ბაღში არაჩვეულებრივი ზეიმი ხო დაესწრონეკა თავისთავად რა თქმა უნდა იმდენად დადებითი ემოციებით ვარ დამუხტული დილიდან რომ მართლაც რომ ძალიან კარგი წინა საახალწლო განწყობა მაქვს ძალიან კარგი ანუ არის თუ არა ახალი წელი შენთვის ერთ-ერთი საყვარელი დღესასწაული რა თქმა უნდა, კი, გამონაკლისი ალბათ სხვებისგან განსხვავებით არც მე ვარ, განსაკუთრებულად მიყვარს, მიუხედავად იმისა, რომ უკვე ალბათ 10 წელზე მეტია, რაც ღიაცის ქვეშ ქუჩაში მუშაობის პროცესში ვხდები ამ დღესასწაულს, მიყვარს მისი ყველა ემოცია, რომელიც ახალწელთან გვაკავშირებს, მიყვარს ის ტრადიციები, რომელიც ქართველებს გვაქვს საახალწლოდ და რა ვიცი, კარგი, აი რომელ ტრადიციებს ვითვალისწინებთ, რაც ჩვენ გვახასიათებს, აი ქართველებს ახალი წლისთვის. ბევრს ალბათ პირველ რიგში იმ ოჯახთან დაკავშირებულს, იმ რაღაცა გარკვეულ სუფრის ტრადიციასთან დაკავშირებულს არ უვლი ხოლმე გვერდს, ამაში ჩემი ოჯახის წევრები, მშობლები, განსაკუთრებით დედა კულინარიულ საკითხებში ძალიან შეხმარება. თუ იღებ მონაწილეობას, ანუ ძალიან მცირედით, ვერ მომიტყუები, რომ გითხათ ბევრი დრო არასდროს ამრჩება ხოლმე, ალბათ წელს ყველაზე მეტად მაქვს ამისთვის დრო, მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ 31 ხამე ვარ ხოლმე ქუჩაში ძირითადად პირველში და ორში და სამში ვერთვები სამზარეულო საკითხებში. წინა მოსამზადებელი პერიოდი დედას გადადის ხოლმე, ღმერთის წყალობი ძალიან მაგარია. ნაძვისხე უკვე ამშვენებს შენ სახლს. ნაძვისხეს ჩვენ ძალიან ადრევთ გამთ. ჩემი დაბადების დღე გახლავთ 9 დეკემბერს. ძალიან ვცდილობ ხოლმე რომ 9-ში უკვე ნაძვისხე გქონდეს, იმიტომ რომ ეს არის ის ემოცია, რომელიც განხანგრძლივებაც ყოველთვის გინდა და ამიტომ ბავშვებსაც უხარიათ, მეც რაღაცა გიმალოთ ჩემო ჯახის წევრებსაც და ვცდილობ რომ 9 დეკემბერს ნაძვისხო უკვე. და ანუ ყოველწლიურად ვცდილობ რომ თქვა იგივე ნაძვისხისთვის შეიძინო ახალი სათამაშოები თუ იგივე თქვა ყოველწლიურად ახალი ნაძვისხე გქონდეს და იგივე აი ჩიჩილაკი გაქვს თუ არა ოჯახში. ნაძვისხის სათამაშოები ჩემთვის ძალიან ძვირფასია, განსაკუთრებულად ვაგროვებ, ჩამომაქვს ხოლმე სხვადასხვა მოგზაურობიდან, გასტროლებიდან ყოველთვის ერთი სათამაშო მაინც. ასე რომ ყოველწლიურად ახალ-ახალს ვერ ვცვლი, ვერველევი ძველებს. ამიტომ ვცდილობ რომ დავამატო რამდენიმე ახალი სათამაშო, ამით შევავსო და გავამდიდრო ნაძვისხე. ძალიან ჭრელია ჩემი ნაძვისხე ყოველთვის, ეს არის ერთი სახის ერთნაირი სათამაშოები, ძალიან ბევრი ხის სათამაშო გვაქვს. ეს ძალიან კარგი ყოფილა, როდესაც პატარები ყავს თან სახლში ნაკლება თუ საფრთხოა და კიდან გამომდინარე ვცდილობ რომ რაღაცა ახალი შევიტანო. ასე მაქვს უამრავი აქსესუარი საახალწლო, ეს არის პატარა ქოხები, რომელიც ინთება, სანთლები, რა ვიცი, ძალიან ბევრნაირი თოვლის ბაბუები და ლამაზად არის ძალიან ახალი სახლი მოწყობილი, მე რო წარმოვიდგინე, სურვილი გამიჩნდა იმისა რომ ლაივში ვნახო ყოველივე ეს.